რუსეთის ნატოს ასეთი გააქტიურება შავი ზღვის აკვატორიაში რუსეთთან ასე ახლოს და რა გზამდილები მიიღო საქართველომ ვაშინგტონში ნატოს საიუბილეო მინისტერიალზე. მინისტერიალიდან ახლა დაბრუნებული მინისტრი დავით ზალკალიანი გვეტყვის ახლა რა პერსპექტივას გვიხსნის შავი ზღვის ჰორიზონტზე მოახლებული ნატო. საღამოშვიდებისა ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც უკვე აღვნიშნე, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნატოს საიუბილეო მინისტერიალი საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებით დასრულდა. რა არის ნატოს ახალი პაკეტის პოლიტიკური წონა და რამდენად შეიძლება ის განვიხილოთ ნატოში გაწევრიანების ერთ-ერთ წინაპირობად? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მართლაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი გამართა, მიუხედავად იმისა, რომ არც ერთი პარტნიორი ქვეყანა არ იყო მიწვეული ამ სამიტზე. საქართველო იყო ძალიან აქტიურად წარმოჩენილი სამიტის ფარგლებში. მოგეხსენებათ, რომ მე მონაწილეობა მივიღე ატლანტიკური საბჭოს ეგიდით გამართულ ღონისძიებაში, სადაც საკმაოდ მაღალი დონის წარმომადგენლობა გახლდათ. ამ ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღო ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი, პრეზიდენტმა, საგარეო საქმეთა მინისტრებმა, ნატოს წევრი ქვეყნების მნიშვნელოვანი გავლენიანი ანალიტიკური ცენტრების ხელმძღვანელებმა, სენატორებმა, კონგრესმენებმა და ამ შემადგენლობაში საქართველოს მონაწილეობა და საქართველოს ძალიან კაფიო განაცხადი, ფიქრობ, რომ უაღრესად მნიშვნელოვანი იყო. და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან სერიოზული საქმიანობა გავწიეთ იმისთვის, რომ საქართველო ასე ყოფილიყო, ამგვარად ყოფილიყო წარმოდგენილი როგორც წევრი ქვეყანა, არამედ როგორც პარტნიორი ქვეყანა. ჩვენ შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად გამოგვეყენებინა იქ არსებული ფორმატები, როგორც მე მქონდა ძალიან ბევრი ორმხრივი შეხვედრა ჩვენ პარტნიორ წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთან, ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების წარმომადგენლებთან, თეთრ სახლშიც მქონდა პრეზიდენტის მრჩეველთან შეხვედრა, ასევე სახელმწიფო მდივნის ახალ მოადგილესთან, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან, კონგრესმენებთან, სენატორებთან და მათ მივაწოდე ყველა ის ინფორმაცია, რომელიც არის დაკავშირებული რეგიონში შექმნილ სიტუაციასთან, იმ მნიშვნელოვან წარმატებასთან, რომელიცაც საქართველო აფიქსირებს ნატოში ინტეგრაციის გზაზე. ძირითადი მიმართულები, რომელიც იყო გამოყოფილი ვიზიტის დროს და იმ გაჟღერებულ გზავნილებში, გახლავთ ის, რომ საქართველო არის ნატოს ყველაზე ღირებული პარტნიორი, რაც გამოიხატა იმ კონტრიბუციაში, რომელიც ქვეყანას შეაქვს ავღანეთში მიმდინარე ოპერაციაში და აქ არის ეს განცხადებები. ჩვენ ეს შეფასება ძალიან ხშირად ხსენია ძალებმა და სამხედრო ძალებმა შეიტანეს ამ ყველა საერთაშორისო ფორუმზე გვესმის ეს, ბატონ დავით, და კონკრეტულად მოდით ამ უშუალოდ შავი ზღვის პაკეტთან მივიდეთ, იმიტომ რომ ეს არის სიახლე ნამდვილად, ეს არის კონკრეტ ტული ნაბიჯი, რომელსაც უფრო მეტი განმარტება სჭირდება, რას მოიცავს ის, რას გულისხმობს და ჩვენ რას მივიღებთ ამ ყველაფრიდან. და ყველაზე მთავარი ეს არის. დიახ, ზუსტად იქ მივდიოდი, შავი ზღვის უსაფრთხოებასთან მინდოდა კონცენტრაცია, მაგრამ მანამდე უნდა აღინიშნოს, რომ საქართველო როგორც ღირებული პარტნიორი, გარდა ამისა, საქართველო რომელიც მუდმივად არის თავსებადობაში ნატო სტანდარტებთან, აძლიერებს შეიარაღებულ ძალებს, ახორციელებს რეფორმებს როგორც თავდაცვის, ისე უსაფრთხოების სფეროში, ასევე დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების კუთხით, ეს ყველაფერი აღიარებულია ჩვენი ნატოელი პარტნიორების მხრიდან და ამავე დროს დაფასებულია ის ცვლილი, რომელიც ჩვენ შეგვაქვს შავი ზღვის უსაფრთხოების გამტკიცებაში. მოგეხსენებათ, რომ ის უკანონო ქმედებები, რომელსაც რუსეთის ფედერაცია ახორციელებს შავი ზღვის აკვატორიაში, კერძოდ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, აფხაზეთის ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია, შავი ზღვაზე გამალებული შეიარაღების ზრდა და მილიტარიზაცია, ასევე აზოვის ზღვაში და ქერჩის სრუტეში განხორციელებული უკანონო ქმედებები ბუნებრივია მოითხოვს სწრაფ რეაგირებას და ამ გამოწვევებზე ადეკვატურ რეაგირებას. აუცილებელია, რომ შავ ზღვაზე მოხდეს კონცენტრაცია ჩვენი პარტნიორების და ამ თვალსაზრისით საქართველოს, როგორც შავი ზღვის რეგიონის ერთ-ერთ მნიშვნელოვან წამყვან ქვეყანას, განსაკუთრებული როლი აკისრია. რა თქმა უნდა, ჩვენი თანამშრომლობა ნატოელ პარტნიორებთან არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული. ჩვენ პასუხობთ იმ უკანონო ქმედებებზე, რომ სას
ადგილი აქვს შავი ზღვის რეგიონში და ყველაფერი ეს მიმართულია ჩვენი უსაფრთხოების გაზრდისკენ, მიმართულია ჩვენი თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისკენ და ჩვენი მდგრადობის გასაძლიერებლას. სწორედ ამას გულისხმობს ის, რომ ნატოს ამ მინისტერიალის ფარგლებში მიღებული იყო ცალკე პაკეტი უკრაინასთან და საქართველოსთან მიმართებაში და ამ ცალკე პაკეტში გამოიყვეთა სამი ძირითადი მიმართულება, რაც პირველ რიგში ითვალისწინებს მეტ ვიზიტებს ჩვენი ნატოელი პარტნიორი ქვეყნების მხრიდან შავი ზღვის აკვატორიაში, ასევე დახმარებას საინფორმაციო და სხვადასხვა ინფორმაციის გასვლის კუთხით, როგორც სახმელეთო ისე საზღვაო ოპერაციებთან დაკავშირებით და ასევე გულისხმობს ჩვენი პერსონალის მომზადებას და წვრთნებს შავი ზღვის რეგიონში. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებებია. მოგეხსენებათ, რომ ამ მიმართულებით ეს არ იყო მიღებული ერთ დღეღამეში, ძალიან სერიოზული მუშაობა უძღოდა ამას წინ და თქვენ გახსოვთ, რომ ერთი კვირის წინ მე გახდით ბრიუსელში, სადაც ცალკე შეხვედრა კომისია გაიმართა, ნატო საქართველოს კომისია, რომელიც მიეძღვნა ზუსტად შავი ზღვის უსაფრთხოების თემებს და ჩვენ იქ ძიგდი განვიხილეთ ის ძირითადი მიმართულებები, რომლის პრაქტიკულ განზომილებაში მოთარგმნა განხორციელდება ამ ნატოს მინისტერიალზე მიღებული გადაწყვეტილება ილებების შესაბამისად. და კიდევ უფრო ადრე დაიწყო ეს ნატოს სამიტის დროს, ბრიუსელის სამიტის დროს, როდესაც ასევე ცალკე განცხადება ძალიან შინაარსიანი იყო მიღებული საქართველოს და მიმართებაში და იქ შავ ზღვას და შავი ზღვის უსაფრთხოებას განსაკუთრებული ადგილი უკავია და სწორედ ის 4 ძირითადი მიმართულებაა, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ და რომელიც ასევე აისახება. ბატონ დავით, აი წვრთნები აღნიშნეთ თქვენ ზღვაზე გულისხმობთ ალბათ, ხო? აი აქ ამ მხრივ რა მიმართულებით დაგვეხმარება ნატო, ნუ ჩვენი ფლოტის პირობებში, ანუ გაუქმებული ფლოტის პირობებში, ანუ როგორ დაგვეხმარება ნატო წვრთნების მიმართულებით? აი როგორ იქნება ეს წვრთნები? თუ არის დაგეგმილი რაიმე სამხედრო ინფრასტრუქტურით დახმარებაზე საუბარი, თუ მხოლოდ სასწავლო პროცესზე ალაპარაკი? იცით, იქ არის ბევრი კონკრეტული მიმართულება, მე ყველა ამ კონკრეტულ მიმართულებაზე ბუნებრივია ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მთავარი რაც არის და რაც გამოიკვეთა, ეს არის სწორედ ჩვენი საზღვაო სასაზღვრო საზღვაო გემების და პერსონალის მომზადება მათ ნატო სტანდარტებთან მიყვანის კუთხით, ასევე მუდმივად საინფორმაციო კავშირში ყოფნა, როგორც საზღვაო ისე სახმელეთო კუთხით და ასევე რაც შეიძლება ხშირი ვიზიტები შავი ზღვის აკვატორიაში, კერძოდ საქართველოს საზღვაო წლებში ნატოს შესაბამისი გემების. ამ პაკეტის ამოქმედების ვადა ხო არ არის გარკვეული? რა თქმა უნდა, ეს იქნება შესაბამის ვადებში გაწერილი და ასევე გვექნება რა თქმა უნდა შესაბამისი ფორმატებიც ამ თანამშრომლობის. ბატონ დავით, დასავალთ დიახ, ტექნიკური პრობლემა გვაქვს, როგორც ხედავ, ვიდრე ბატონი დავითი აღარ მესმის, ვიდრე ჩვენ შორის ისევ აღდგება კომუნიკაცია და ბატონი დავითი გაიგებს ჩემს ხმას. დიახ, აღარ მესმის. გესმით ჩემი ხმა ბატონ დავითი? აღარ მესმოდა თქვენი. გესმით ჩემი ხმა? ეხლა მესმის. კარგი, გავაგრძელოთ საუბარი. ჩვენ საკადროშიც აღნიშნეთ და უკვე რამდენიმე დღე ამაზე ვსაუბრობთ, რომ შავ ზღვაზე მარტო ჩვენ არა ვართ, აქ მნიშვნელოვანი კომპონენტებიც არსებობს, ჩვენი მეზობლები, როგორი რეაქცია ექნებათ მათ ამ თუნდაც ამ პაკეტთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში მოდი ჯერ რუსეთს არ გულისხმობ. რამდენიმე დღეა აქტიური საუბარი მიმდინარეობს თურქეთთან დაკავშირებით ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე. იყო თუ არა გარკვეული საუბარი მინისტერიალზე ამ მიმართულებით? ჩვენ ვიცით, რომ თურქეთსა და ამერიკას შორის ბოლო დროს არის თუ ისე, ასე ვთქვათ, ტკბილი ურთიერთობა გრძელდება.
როგორც თურქეთი, ისე ამერიკა არის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი და ჩვენ ორივე ქვეყანასთან გვაკავშირებს სტრატეგიული თანამშრომლობა, როგორც უსაფრთხოების კუთხით, ასევე ეკონომიკური, პოლიტიკური კუთხით და ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ ჩვენს ორ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობის განვითარება და ეს ასეც იქნება მომავალში. რაც შეეხება თურქეთს, ბუნებრივია, ის ნატოს წევრია და ისე როგორც ნატოს ყველა წევრი ქვეყანა მიუერთდა იმ კონსენსუსს და იმ გადაწყვეტილებას და იმ პაკეტს, რომელიც იყო მიღებული შავი ზღვის უსაფრთხოების თემებთან დაკავშირებით და კერძოდ საქართველოსთან და უკრაინასთან მიმართებაში ამ ფორმატების და ამ ურთიერთობების დამყარებით. ანუ ეს საკითხი არანაირ დისონანს არ შეიტანს იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც ჩვენ გვაქვს. ეხლა მაშინ მოდით რუსეთს შევეხოთ. რამდენიმე დღეა რუსეთი ესე ვთქვათ, დუმილს ინარჩუნებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ველოდით საგარეო საქმეთა მინისტრის ლავროვის კომენტარს ამ საკითხთან, მაგრამ მან კომენტარი არ გააკეთა ამ თემაზე. ჩვენთვის ყოველთვის საყოველთაოდ ცნობილია და რუსეთს არაერთხელ გამოუხატავს პრეტენზია ნატოს მოახლოებასთან დაკავშირებით მათ საზღვრებთან. მოსალოდნელია, რომ ეს პროტესტი, ანუ განიხილავთ თუ არა ან მინისტერიალზე იყო თუ არა ამაზე საუბარი, რომ ეს პროტესტი შეიძლება კონკრეტულ ქმედებებში გამოიხატოს. შეიძლება სიტყვერად არ ითქვას, როგორ დუმილიც ახლა გრძელდება, მაგრამ კონკრეტულ ქმედებებში გამოიხატოს. რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთხელ ხსმენია, როგორც კი საქართველო ნატოს ურთიერთობების აქტივიზაცია ხდება, რუსეთი ამაზე რეაგირებს, ჩვენ გვესმის შესაბამისი განცხადებები, რომელიც კეთდება სხვადასხვა დონეზე, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ საქართველო ნატოს ურთიერთობები, ეს არის ჩვენი ურთიერთობები და მათ შორის რუსეთი არის ხელმომწერი იმ მნიშვნელოვანი საერთაშორისო აქტების, მათ შორის ადაპტირებული ჩვეულებრივი შეიარაღების, რომელიც ჯერ კიდევ 99 წელს იქნა სტამბულში მიღებული, სადაც ძალიან კაფიოდ წერია, რომ ყველა ქვეყანას, სუვერენულ ქვეყანას აქვს უფლება დამოუკიდებლად აირჩიოს თავისი უსაფრთხოების ალიანსები და ამ განცხადებაზე ხელისმომწერი თავად რუსეთიც გახლავთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის ერთიანობა, რომელიც ნატოს პარტნიორმა და წევრმა ქვეყნებმა გამოავლინეს ამ მინისტერიალის დროს ვაშინგტონში. ჩვენ ძალიან მკაფიოდ დავინახეთ ეს ერთობა. ყველა მინისტრი იყო ერთიანი ამ პოზიციაში, ძალიან მკაფიო განცხადება გააკეთა ასევე ნატოს გენერალურმა მდივანმა, სწორედ ამ კონტექსში, რომ ეს ურთიერთობები ჩვენი ორმხრივი ურთიერთობებია, ეს არ არის, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავის წინააღმდეგ მიმართული, საქართველო არავის არ დასხმია თავს, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია მოხდა, ჩვენ ამიტომ სურს ჩვენი თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, ჩვენი მდგრადობის წარმოჩენა იმისთვის, რომ საქართველო რაც შეიძლება მინიმუმამდე დაიყვანოს ის საფრთხეები და გამოწვევები, რომელიც გამომდინარეობს რეგიონში შექმნილი სიტუაციიდან. ბატონ დავით, თქვენ მოდით ახლა ნატოს მინისტერიალს გავსვით, თქვენ შეხვედრები ჰქონდათ ასევე კონგრესშიც და შევეხოთ ამ თემასაც. ზუსტად ერთი კვირის წინ ამ სტუდიაში ჩვენ ჰქონდა საუბარი საერთაშორისო მხარდაჭერაზე და საერთაშორისო დღის წესრიგში საქართველოს საკითხის გააქტიურებაზე. ოპოზიცია საკმაოდ კრიტიკულად იყო განწყობილი ხელისუფლების კმენტებების მიმართ, რომ მსოფლიო ლიდერების ასე ვთქვათ დედათა შეხვედრების დღის წესრიგიდან სასაუბრო თემიდან საქართველო გაქრა და ამისთვის ხელისუფლება ასე ვთქვათ აქტიურ ნაბიჯებს არდგამს. აი თქვენ ახლა იმყოფებოდეთ შეერთებულ შტატებში, ჰქონდათ კონგრესში შეხვედრები. რამდენად მყარია ორპარტიული მხარდაჭერა საქართველოს მისამართი? შეგიძლიათ ახლა გითხრათ ვიზიტის დასრულების შემდეგ. რა თქმა უნდა, მე მგონი ის ფაქტები და ის რეალობა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, წარმოაჩენს იმ სიტუაციას, იმ აბსურდულობას ჩვენი ოპონენტების მხრიდან გაჟღერებული გზავნილების, რომ საქართველო თითქოს გაქრა საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგიდან. ამ დროს რეალობა არის აბსოლუტურად, რადიკალურად განსხვავებული. თუნდაც ის ფაქტი, აი ნატოსთან მიმართებაში ავიღოთ, ხო? ბოლო ორი კვირის განმავლობაში რაც ხდებოდა, ნატოს სამხედრო კომიტეტის ვიზიტი, გენდივნის ვიზიტი, წვრთნები, ჩემი ცალკე შეხვედრა ბრიუსელში ნატო საქართველოს კომისიის ფარგლებში. ამდენი საჯარო, კაფიო განცხადება, რომელიც ჩვენ
ჩვენ ვაშინგტონში ჩემი ვიზიტის დროს მოვისმინეთ, მე მგონი, რა ვიცი, ეყოფოდა მთელი ჩვენი ოპონენტების მთელ მართველობის პერიოდს. ვერც კი ვიხსენებ მე 2008 წლიდან 2012 წლამდე ასეთ მკაფიო განცხადებებს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური კურსის. ასევე არაერთი კონკრეტული გადაწყვეტილება თუ ღონისძიება, რომელიც გამართულა გენერალური ასამბლეის ფორმატში, უშიშროების საბჭოს ფორმატებში, დეკლარაციები, მიღებული გადაწყვეტილებები, კონგრესის მიერ ორპარტიული მხარდაჭერა და ის მრავალრიცხოვანი რეზოლუციები, სადაც კაფიოთ არის დაფიქსირებული ოკუპაცია, ყველაფერს თავისი სახელი აქვს დარქმეული კონსოლიდირებულ აქტებში, 2017, 18, 19 წლის აქტებში საქართველოზე საუბარი, თუნდაც აი ახლა ვიზიტის დროს წარმოადგენლობით პალატაში ჩემთან შეხვედრაზე კონგრესმენმა დონოლიმ გააჟღერა ახალი რეზოლუცია, სადაც მკაფიოდ საქართველოზე არის საუბარი. მე მგონი, აი საზოგადოება ძალიან კარგად უნდა ხედავდეს, სად არის სიმართლე, სად არის სიცრუე, სად არის манипуляციები და სად არის საქართველო თუ როგორ და რა მაღალ დონეზე არის წარმოადგენილი საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის კიდევ ერთი მცდარი ცრუ ინფორმაცია და საზოგადოების შეცდომაში შეყვანა, რომ საქართველო თითქოს გამქრალია საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგიდან. არაფერს ვამბობს სახელმწიფო მდივან პომპეოს განცხადებაზე, რომელიც ნატოს გენერალური ნატოს მინისტერიაზე მოვისმინეთ ყველამ ერთად. ერთობლივი განცხადება სწორედ საქართველოზე იყო აქცენტი გაკეთებული. კი ბატონო, მოდით ახლა ევროპის კონტინენტზე გადმოვინაცვლოთ. ბარსელონა აუცილებლად უნდა კითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ დღეს განმარტება გააკეთეთ და სამინისტროს მხრიდან გამოითქვა ესეთი მოსაზრება, რომ ბარსელონაში ჩატარებული სპეცოპერაციის ერთ-ერთი წინაპირობა თქვენი ვიზიტი იყო ესპანეთში. შეგიძლიათ გვითხრათ, რატომ არის საფუძველს მოკლებული ეს ვარაუდი? აგვიხსნათ და დაგუსაბუთოთ. იცით, იმდენად აბსურდული სიტუაცია და აბსურდული ინფორმაცია ეს, რომ თავდაპირველად, როდესაც გავიგე ამის შესახებ, რაღაცა არასერიოზულად მიმაჩნდა ამაზე კომენტარის გაკეთებაც კი, მაგრამ რადგანაც ზოგიერთი მედია საშუალებები ძალიან აქტიურად ახთენენ ამის ტირაჟირებას, შემდეგ რამდენიმე სააგენტო მაიტაცა, ეს მინდა ძალიან კაფეოთ განვაცხადო, რომ სრული აბსურდია ეს. Ну, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ჩვენ რაღაცა გავლენა ჰქონდეს ევროკავშირის წევრ ქვეყანაზე მის შიდა პროცედურებთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებაზე? Ну, არ შეიძლება, ეს საღად მოაზროვნე ადამიანმა არც კი შეიძლება, რომ ამაზე იფიქროს. მე ძალიან ბევრ ქვეყანაში მოგზაურობ, როგორც ევროკავშირის ფარგლებში, ისე არაევროკავშირის ფარგლებში, და შეიძლება ევროკავშირის ფარგლებში თავარი ძირითადი აქცენტები არის გადატანილი ორმხრივ ურთიერთობებზე, ჩვენს ევროპულ ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე. ეს ინფორმაცია თუ მიიღეთ თქვენი ვიზიტის დროს, რომ გარკვეული პრობლემები არსებობს ქვეყანაში გარკვეულ ჯგუფთან დაკავშირებით, რომელიც მოქმედებს და რომლის დაკავებაც შემდეგ ვიხილეთ ყველამ, თუ მიიღეთ ამაზე ინფორმაცია და ყველაზე მთავარი რაც არის და რაც გვაინტერესებს ამ კონკრეტული ფაქტებიდან გამომდინარე ჩვენს ევროპულ პერსპექტივას და ვიზა ლიბერალიზაციას რაიმე ხომ არ ემუქრება? რა თქმა უნდა, არაფერი არ ემუქრება არც ევროპულ პერსპექტივას და არც ვიზა ლიბერალიზაციას და შეჩერების მექანიზმს, მაგრამ როგორც პასუხისმგებლიანი ხელისუფლების წარმომადგენელი, მე ყველა შეხვედრაზე გამომდინარე იქიდან, რომ ვაცნობიერებ, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის ის მონაპოვარი, რასაც ევროკავშირში ჩვენი მოქალაქეების თავისუფალი გადაადგილება ჰქვია და 600,000-ზე მეტმა ჩვენმა კეთილსინდისიერმა მოქალაქემ ისარგებლა ამ სიკეთით. ჩვენმა სტუდენტებმა, ახალგაზრდებმა, ბიზნესმენებმა, საქმიანი წრეების წარმომადგენლებმა, საბიუჯეტო სექტორში დასაქმებულმა ადამიანებმა, ჩვეულებრივად ტურისტებმა, რომლებიც უბრალოდ ამ სიკეთით სარგებლობენ და მართლაც ამას ხო მარტო რაღაცა მხოლოდ ტექნიკური გადაწყვეტილება არ იყო, ეს უდიდესი პოლიტიკური გზავნილია, რომელიც ჩვენ კიდევ უფრო გვაახლოვებს ევროპასთან, ჩვენი ფასეულობების ერთიანობის ხაზგასმა ეს და ხალხთა შორის ურთიერთობის დაახლოების კუთხით, რომელსაც შემდგომ პოლიტიკურად
უნიშნელოვანესი გადაწყვეტილება მოყვება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით. ამიტომ ჩვენ როგორც პასუხისგებლიანმა ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შეჩერების მექანიზმი არ დადგეს და ყველა ქვეყანაში ვსაუბრობთ იმაზე, რა ნაბიჯებს თქვამს ქვეყანა იმისთვის, რომ რომ არ მოხდეს ამ მართლაც უნიშნელოვანი მონოპოლის ასე ვთქვათ დაკარგვა. ამიტომ გახსოვთ თქვენ ამ ჩემს საგარეო კოლეგასთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის დროს ძალიან კარგი განცხადება გააკეთა მან, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა და რომ საქართველოს მოქალაქეებმა არ იფიქრონ იმაზე, რომ ისინი ჩავლენ ესპანეთში და მათ ექნება შესაძლებლობა მოითხოვონ პოლიტიკური თავშესაფარი და ამიტომ ეს იყო პრევენციული განცხადება და რა არის ამაში ცუდი? ეს პირიქით იყო გაკეთებული იმ კონტექსში, რომ პოზიტიურად არის საქართველოს ახმული და მე მართალი გითხრათ, გუშინ გაოცებული ვიყავი მომასმენინეს ჩვენი ოპონენტების, მათ შორის იმ პოლიტიკური ძალის, რომელსაც ევროპელობაზე და ევროპულ მისწრაფებებზე აქვს საუბარი, რომ თითქოს საქართველოს მთავრობამს იმიტომ უნდა საქართველო მოხდეს უსაფრთხო ქვეყნების რიგში, რომ იქიდან სწრაფად მოხდეს ჩვენი მოქალაქეების გამოძევება. Ну, აი, ყოველგვარ საღასრს არის მოკლებული მით უფრო იმ ძალისგან, რომელსაც საკუთარი თარი თავი აქვს წარმოჩენილი როგორც პროევროპულ ძალად. Да მინდა ჩვენმა ევროპულმა პარტნიორებმა აქ აკრედიტირებულმა საელჩოების წარმომადგენლებმა და ამაზე მექნება მათთან კომუნიკაცია, რომ აი ამ სახის რიტორიკას მიაქციონ ყურადღება. ყოველად მიუღებელია ამ ნარატივის დაფუძნება. სწორედ ეს ემსახურება იმას, რომ უბიძგონ ადამიანებს ამ მართლაც მნიშვნელოვანი მონოპოლის არაკეთილ სიდისიერად გამოყენების თვალსაზრისით. როგორ შეიძლება საქართველოს წარმომადგენელს ქონდეს იქ ევროპელ პარტნიორებთან იმაზე საუბარი, რომ რაღაცა სწრაფად მოხდეს ჩვენი მოქალაქეების იქიდან გამოძევა? პირიქით, ჩვენ წარმოვაჩენთ ქვეყანას, წარმოვაჩენთ კი არა, ეს ასეც არის და აღიარებული არის ჩვენი ქვეყანა როგორც უსაფრთხო ქვეყანა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ ამ სიკეთით ისარგებლონ ჩვენმა მოქალაქეებმა. ძალიან დიდი მადლობა. საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემა